მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დავითი და დღეს ვიღებ ვიდეოს. ალბათ ყველა შეამჩნევდით, რომ სახელი შევიცვალე და ისიც რა თქმა უნდა. ყველაფერი. მოკლედ დღეს ვითამაშებთ Brawl Stars და შენს ვეცდები რომ ავიყვანო 1100-ს. ამ ვიდეოში ვერ ავიყვან, მაგრამ ერთ წუთას მაინც ვითამაშებთ. ერთი, აი ნუ ეს 100 ისავიო. აი ეს 200, 100, მეც არ ტყვინიკოსი ვარ. დღეს ვეცდები რომ აი დავაახლოვო რა. 1 2 ორი ქართველი გავარდა. რა თქმა უნდა, ერთმანეთს დახვეწა. ანუ რა ჭკვიან ეს ქართველი ბოტები არიან თუ ქართველები ქართველებს რატო არ ექიმიერებით არ გემალკევთ? ჩემი მე დამიშინეთ აბა რა. აბა რა, კაცო დამაკლდეს თასები აბა რა. ესე დამაკლდეს თასები არა უშავს. მგონი დამერხა 1.20 ბრო, 1.75 ბრო მივიტანეთ 1000 მეტი არა კაცო. აბა სადა აი ნუ ვარ ვარ. Hey, wait for me. გაუნგრესა. უნდა მოგეფერო, სად მიდიხარ? შენ მიმოფერება არ მინდა. აი ემის მინდა, აი ცოტა ციციცლიანი თუ არ. აი უკვე მინდა მოფერება თორე. სუპერც უნდა მოვეფერო, მეტი არაფერი. ანუ სუპერი არის სუპერ მოფერება. ეგ ხო ვიცით? სუპერ მოფერება. ბარო, სასტაო. აი იმით, კაი, აი იმით მოგეფერებით მეთქი. აი ეს როგორ ცდიდა? ჯერამდე არ მოსულა ტყვია მაინც დამაკლა. ორი წუთია ჯერაც ვიდეო დავიწყე და უკვე წავაგე. ორჯერ. ვაიმე ღმერთო. და სტარდროპები მაინც გვქონდა სასაი. რა ქაოსი. დააბრუნეთ ქაოს სტარდროპები. ეს ნოა სტარდროპები სუპერ თქვენ ამერიკელებმა და ვინებიც ხართ ეგენი გახსენით. მაგიებმა გახსენით. თუ შეიძლება. დამიბრუნეთ მე ქაოს სტარდროპები. და ეს ნოა ეს სტარდროპები თქვენ გახსენით. მე არ მჭირდება ერთი. ამ სეზონზე მარტო 20 ჯერ წავიდა ნელა და 20 ჯერ ვერ ხან სტარ ფაუერიო, ხან გაჯეტიო, ხან ჰაიპერ ჩარჯიო. დღეს ორი ჰაიპერ ჩარჯი დავაგდე მაგინა. ხმა. აჰა. დინ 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 დინ. ეგრე მალე როგორ ესე? ერთი 15-20 წამი არ უნდა გაჯეტის. ჰა ჰა ჰა. ძმა რამდენი გაჯეტი უნდა დაასპავნო ეხა. აი, სულ არ საგავსევინე კაცო, მე არ დამაგდეო. ო აი, რა სუპერ ეი მეგობარო შეხედო. შეხედეო. მიიღეთ თქვენ სამი ნივთი. ვა, რა სამი ნივთი? მეთქი გაქვს რა ეგ მანდ. ანუ განახებთ ეხა. იმიტომ რომ გამოვიდი რომ განახოთ რა ჰაიპერ ჩარჯები დავაგდე. კაი, ყველაზე ბანძი მითიკი, რომელიც მე მყავს დიდი ხანია. ბოდიშით ვისაც იყვართ. ეს რა თმინა უკაცრად? ეს რა თმინა? კიდე მქონდა ორი წვენი, კიდე ეპიკზე თუ მითიკზე იქ არ ვიცი ნუ რომელზე. კიდე აი ბერი ჰაიპერჩარჯ. რა შემინდა? ანუ ნახე პროსტა რამდენზე მაქვს გაძლევილი ბერი ჰაიპერ. ორი ეგეთ ის არა ტყუილა შემთხვევით დამეჭირა. ანუ ხო ხვდებით რა ბანძობაა ერთი. ცალკე კიდე ქოინი დამიგდო. ამ სეზონში 20 ჯერ წევდა მერე. დამიბრუნეთ ქაოს სტარდროპი. ბოქსებიც რო გააბანდეთ. ჩემი ჩემ ულტრა აი აუ მე მიყონა. აი ესე. აი ეს. უკაცრავად არ დამისრულები. ჩემ კარგინა იმას კლავ და ჩემ კარგი. არა დამისრულა. 89 და 1000-ზე დღეს ვერ ავიყვან გეფიშებით ამ ბრაულერს. დღეს ისეთ ვაპირებდი ამეყვანა, მაგრამ დღეს კი არა, ერთ წლის განმავლობაში ვერ ავიყვან მგონია. გაჩერდით ხო? ნუ მირბიხარ, ნუ მოგეფერო. მორტისი 1100 მყავს და მინდა რომ მორტისებს მოვეფერო ჩემი სუპერით. და ჰაიპერჩარჯი თუ მექნება. ე გამარჯობა, როგორ მეწყინა? მორტისმა მოგეფერა. რა დებილი მორტისია! აუ, ჩემი კანი, რა დროს წავიდა? აა, ნოვა, ნოვა, ნოვა. შენ ნოვა ძალიან გავს კოლეტის სკინს, აი ანიმაციურსაც გავს რაღაცნაირად. არა მაქვს სუპერი აი ჩემ ისა რა ქვია, ქათამს გეფიცები იქვე ვითომ მყავს. აი ხო ხო ქათამი არ მყავს. ჩემი ის შემომაფრინა გულმა დამარტყა. რა შევიქინ? ბოდიში ყველას. აი კიდე შემომხტება ბულიან ედგარი. ედგარი ისე არ უნდა ეხოვნოთ მგონი მაგას. ბარო ძმა! თიმერ, თიმერ, კი, თიმერ, თიმერ. თიმერ! როგორ არა ვითიმეროთ? როგორ არა კაცო, როგორ ვინ თქვა ბრატ? ვინ თქვა რომ არ უნდა გეთიმერო, ვინ? ვინ ათქვა? წეღან თამაშობდი სანამ ვიდეოს დავიწყებდი და იმენა პოკო იყო ისა 1100-იანი, ჯერ როგორ უნდა იყვანო პოკო 1100-ზე. და მერე 1100-იანი რო იყო მოდიოდა გული ვერ დამაკრულ ძმ. და ეგრევე ჰაიპერჩარჯი სუპერი და აი ის სიმღერა უნდა ჩაერთო Brawl Stars. This is the end. გეთიმერო ძმა. ქართულად მაწერია რაღაც ყოველდღე, ანუ Samsung-ებზე არ ჩანდა. ხომ და მიხვდე რომ ქართულად მაწერია და ქართველი ვარ და ტყუილად არ უნდა მომკლა. ჯერ მე ვაპირებდი მოკლას, მაგრამ თავიდან დავთიმერები ვიყავი მეთქი. აი ეს გასი მედიძღება. რა იყო ამდენი ბუშტი სად დაითრი ერთი მეზამითრი? ანუ ხეთქილი არ მჭირდება. სად არის გასი ვაფშე? ჩემი ბიბიო ეხლა. ეხა ბიბიო! ბიბის გავაგროვ. მერე ჩემო კარგო მერე სუპერი მე აუ გას მაგარი ბანძობა სულ დავმზდე. წარმოგიდგენთ დინამაიკ ვაფშე ტიქს რო აიყვან 1100-ზე. იმე ჯერ ხო რა ტანჯვა და მერე როგორ უნდა აიყვანო? ვას ტიკი 1100-ზე მეთქი. What the hell? რა რა ძმა ეგეთი პრო გახდა ხარ?. რამე არა რა. კი, გადმო. არ არის პრობლემა, ძიო. შენი რა. 800 000 მომილოცე, 200 000 მაკლია. 3000 და მაკლა. ძალიან ცოტა მაკლია, ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა მაკლია. ძალიან თან. უკვე შემიძლია გავხსნა. რასაც გვიან, მალე გავხსნა. უფრო გახსნაში მივიღე როგორ. აი როგორ მივიღე ყველაფერი. ამ ხმისთვის ბოდიშით. ჭკვიანია. ვახ, ვახ, ვახ. გამარჯობა სურჯ, მოდი მოგეფერო. ძმაო, რა იყო ძმა? ჩემი მოფერება არ მოგეწონა? არა ვის? ალბათ არა. აი არ მithქვით რომ პრო არ ხარ, რო რაც არ შე. მე ნახე რომ წავ. მოდი მერე ძმა. მერე, მერე. გააჩინე მერე გული ვერ დამაკლო. აი. ის ხანდახან ისე ჩანს, რომ ადამიანებს ტყვიები არ ილევა და მიმერივა მაინც და მაინც. იმ შემთხვევით არ გაგესალმები. აჰა, ბრატ. ბრატ. რა რა ჭკვიანი? ია მართლა ერთი გულიც ვერ დამაკლო. სუპერიც ასასები მაქვს გენაცვალე, მაგრამ ჰაიპერჩარჯი უფრო მალე არის. რომელი გირჩევნია ჰაიპერჩარჯი ეს ოხ შენი შიმია შიმია შიმია. აი ჰაიპერჩარჯი სუპერიც ვერ ვესროლ. იგი არც მქონდა. კი, გავხსნი ამას. გამაგრა გამიხარ, ვახ, რა მის ვიდეო შევწყვიტე. კი, არ დავაჭერ მაგდილას შემთხვევით. აბა აქ რომელი ვიყიდო რა? რომელი ვიყიდო რა ჭკვიანი? აი მჭირდება ღმერთო, აი ეს სკინი მინდა, ეს სკინი პროსტა გადააგდო. ანუ აი ამ სკინს ვინმე ხმარობთ? მე არა. კი არა, კი ის ვაგდებ. აქ ტარას დავაგდებ. აქ რომელი დავაგდებ? აქ ჩემი აზრით ემბერი ჯობია. სირიუსი აქ როგორც ყოველთვის. აქ ანუ ყველა არ იცით। ნახეთ რას კი. აქ რო ტარა ავირჩიო, აქ მარტო რავსი არ იქნება. ეს ორი გადაინაცვლებს აქ. ანუ ეს ორი როა ხო იცით? ეს ორი იქ, ის ორი გახდება. აქ რა თქმა უნდა ავირჩევ ლუს. აქ თუ ემბერს ავირჩევ, აქ ავირჩევ დრაკოს, რა თქმა უნდა, აქ ფენგს, რა თქმა უნდა, აქ მოკლედ სულ პირველები მირჩევნია ერთი სიტყვით. ამის გარდა ის ბრავლერი გაქვს, რომ მეტი არაფერი არ მინდა. ანუ ხალხი ვერ თამაშობს მაგით, ანუ ერთი ადამიანი არ მინახია, რომ ადამიანი არ მინახია, რომ მაგით შემოსულიყო ან სოლოზე, ან იმაზე, ან დუოზე, ან რა ვიცი, ან ბრაულ ბოლზე, ან შენ ბიჭო, რევს ატარე. ესე მგონი ჩემია. ყველა მიცის უკვე მგონი. ორი. 1 2 1. კაი, ჯიგარი ხარ. 1 2. რა ვარ, რა ვარ, რვა ფალქობიანი ვარ. ანუ როცა რვა ფალქობზე მეტი გაქვს, უკვე მოგებული გაქვს უნდა მეთქვა, მაგრამ სამი ერთზე უკვე Brawl Ball-ზე ხო არ შევიდეთ ისე? Brawl Ball-ი თუ Brawl Hockey. Brawl Ball, Brawl Hockey. Brawl Ball, Brawl Hockey. Brawl, მოდი საათებით გადავწყვიტოთ. 21 საათი, 19 საათი. ამიტომაც ვირჩევ რა ჯემგრაბი? ვიღაცა ჯემგრაბი მოსწონს? რა წერია? ძმა რა წერია? Hard Rock mine. თუ რა რასაც. მე მაინც Brawl Hockey მირჩევნია ერთი სუპერით რომ ყველა მოკლავ, უცებ გოლს გავიტან სამჯერ. სამი სუპერი არაფერი არა ჩემი აზრით. ერთ ხელში ერთი რამდენი სუპერი აგრესია? ეს თქვენი რეკორდი რა არის? ერთ ხელში რამდენი სუპერი აგრესია? ან მე იცი ამ მომენტში ერთი გევიძებთ ედგარს ხო არ მალე ევსება სუპერი და ერთი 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 მთელი ხუთი წუთი მაგას ვთამაშობდით გევიცებით და 20 წუთი გევიცებით ერთი 20 სუპერი მაინც გამოვიყენე გევიცებით. კაი ზუსტად 20 არა, მაგრამ ანუ ბევრი გამოვიყენე ძალიან. სამი და ერთი და ეგეთები არა. გეგმა მაქვს. ხუჯო, ხჯო, ხჯო, რა საყალელი ხარ ბიჭო. რა საყალ-, აუ, სუპერი ვეღარ ვისრულე, თორე ტრუპი იყო უკვე გეფიცებით. ია თუ ვერ გაიტანე. დებილი! ცარიელ კარებში რო ვერ გაიტან. აჰა, აჰა, აჰა. ეხა თუ არ გავიდა გევიცებით. ჩემი არ ბურთი უკან გამობრუნდა. ყველა საშინელება. ის როგორ ბურთი უკან გამობრუნდება ტაქსივით. წმინდა უკან დადის. ეხა ყველას კი არ დაერხა. უკან კი არის დებილი, გეფიცებით, ანუ კედელს განამოიფარება. აუ რო ვისროლე, ტყუილა ვისროლე, მგონი სუპერი. მე სამივეს კი გავარტყი, მაგრამ რომ ისა რა ქვია, ერთი მაინც მოვკალი. რა დებილი სუპერი უნდა მესროლა და მე სუპერი. უერთად. ან ისროლ და გოლი გავა, ან კიდე ვერაფერს ვერ იცი. ხუთი კაცი ერთად ამირტყავ. თქვენ გა რანაირად გავიდა გოლი? საღოლ ბრო 14. იაშა იაშა ია პა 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 და 3 6 1 ტიკ გთხოვ ტიკ არ ქნა დუბო. რამე ისე ის რომ მანდ არავინ არ იდგეს. გეხვეწები შეტანა დებილია ჩემი ანუ კარებს კი არ დაუმიზნა. კედელს დაუმიზნა ძმამ. თვალში ხალია გეფიცებით გამოსული. ერთი სუპერი ძლივს გავარტყა, მეტი არაფერი. თვალში ხალია ქალბატონო. იგივეა 2-1, 2-3-ზე. რა 2-1? მაგრამ ისიც მაგარი ნუბია. მაგრამ ტიკზე ნუბი მაინც არა ვარ. კაი, ჯერ ანუ აქ რო შემოდიხარ ტიკით, არ უნდა იფიქრო, რომ მერე კედლები ხო არ გონია შენ წამოწვევი და ყველაფერ შენი ისინი თიმერები იზავენ. და ეს ეგრე არ უნდა გეგონოს. და ძალიან არა. ფრედ დასულა. ორივე წავიდე. 0 100. კიდევ კი არ დაგვაკლო მაინც. ანუ დებილი. ისევ ჯობდა მგონი სოლო შოუდაუნზე მეთამა. რა ჭკვიანი ტიკი იყო, ჯერ არ უნდა იფიქრო, კედლები რო გატყდება, მერე ტიკი დებილი რაღაცა. აქ ჯერად გინდა, მერე ტიკი რად გინდა. ჩათვალე 3-1-ზე ვართ. ოღონდ ჩვენ ვართ სამი ეხლა.. ანუ bro. Bro, bro. Bro, bro. მერე ვეცდები მაგრე გავიტანო. რაც ქვია იმას. ვიდეოს გადაღება. რა ქვია ამ თამაშს? ვიდეოს გადაღება. კვილი გაიტანე, ქცე. კვილი გაიტანე. ეხა მე ვიტან go! 9 საწყალი ტიპი შუაში რო აღმოჩნდება და სუპერ რაფსი მაინც მომეკლად დამან. კი, აი მან არ დარიგე მთავარი გასმა. აი ეგ ტასი ტასი ტასი. სამივე მარ დავრედე. Play again არ ვქენით. აღარ მინდა play again. აღარ ჯერ კიტი რო დაგვახტება სამივეს თავზე და იმეებს რო გასპამავს სკუტერებს, ეგ კაი. მერე ეს რო დაგვახტება მერე სუპერ ერთი კაი. მაგრამ მერე კეზი რო შემოგვიტანს თავის სუპერ და ყველაფრით ეგ კაი არ უნდა. არა და რა ხარ ჩვენ? ვაუ. რა იმიტომ მეკუდი რომ სამი მოყავილი მარტო. ეხ გული რო გავიდეს მართლა ვიცინებდი. მაგრამ სად არის ეგეთი ფუფუნება და ნუ უბრალოდ ერთ სუპერ ერთხელ შედა ეგ არის. რა ტა ტა რითი მოკვდა ძმა? ვერ რითი მოკვდა? ბარო ბარო ბრა უკან გაუბრუნდათ. ძმა ანუ ეს პროსტა გადავაგდებ ბურთს მაშინ. აჰა, ანუ სუპერი ასე ვინც აუ, ვინ გაიტანა გოლი ორი წამი? აუ, საღოლ. რა ეგეთ გაიტანა ორი წამი? თუ კიტის ყავდა. ბარო ბრა. რა ჭკვიანობა აღიქცე. აღარ მინდა play again. 200 თასი გადამრჩა. კაი, ერთი 23 წუთია ვიღებ ზუსტად ვიდეოს. აი, აგერ მაქვს ნაჩვენები. 23 წუთი. ბევრია. კაი, ერთი ორი ბოლო ხელია ეს და გავთიშავ ვიდეოს. თუ 60, 70, 50. ექვსჯერ მოგება, მაგრამ მეზარება ეხა. ექვსჯერ მოგება მეზარება, თან შეიძლება ამომაკითხო ეხა. სახლში კიდევ გავიმარტო. ამომაკითხო. ოპა! Bling bling. გამომაკითხო რა მაგრავ თუ სუპერი ვერ ვესროლე. ანუ ეხა სუპერი ხო იყო და სუპერი ისევ რატომ აქვს? ტუნ კუნ ტუშუნ. ანუ პირველივე ვინ შეხვდება მაგას ვესროლ სუპერი. თუნდაც ნახევარ გულზე იყოს, თუნდაც ესე ვარ ხოლმე ყოველთვის შეიძლება. აუ სუპერი, ანუ ის დაცვა არ გაუვიდა და მაგას. ოპა, ოპა. ბარო, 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 ძმაო, ძმაკუშ. ახ. შემდეგზე ვფიქრობ, თუ დრო დამრჩება, გადავიღოთ ძველი თამაშები რა. ან ჩემი სიყვარული თამაშები, რომელი დამიკომენტარეთ. უძებ, ჰოპ, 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 ჰოპ. სად ჩავაწოდი პასი ჯემი? ეხა პრო არ ხარ, ეხა არ მითხრათ, თორე მართლა გამწართები. ანუ პასი სად ჩავაწოდი ღალღალ? ანუ მეთქი გოლს ანუ გოლს მე გავიტანდი, მაგრამ აი რაღაცას მაინც გავაკეთებ მეთქი, მაგრამ პასი ჯერ ესე, მერე ესე, მე ერთ გოლით ვიტანო ვერაფერი. ანუ სუპერი ვერ გავარტყი. დაყურებით. ბიბიდი ბაბიდი. აი ეგ ვისუმატო. ოკეი. გოლი გავიტანე. საიდანაც გავიტანე? კარგით, 60. კარგით. თუ დამრჩება დრო, მეორე ვიდეოსაც გადავიღებ. ხო, სად არის გამოსართული? აი ეგ. აბა ნახვამდის. ვახ.